საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო. 2000 არა 1924 წლის დღევანდელ დღეს დაიბადა გამოჩენილი ქართველი კომპოზიტორი მერი დავითაშვილი. მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ ქალბატონ მერის ნოტებს ეკუთვნის ძალიან ბევრი კლასიკური ნაწარმოები და უამრავი საბავშო სიმღერა. მას რამოდენიმე მხატვრული ფილმისთვისაც აქვს დაწერილი მუსიკა, ყველაზე გამოჩენილი მანანაა და ძალიან ბევრი ანიმაციური მულტფილმისთვის. ნუ, რომელი ჩამოთვალო? ჭიკვდა ქორწილი, წუნა და წრუწუნა, ხელმარჯვენე ოსტატი, მტრობა, ნახევარქათამა, თერძი ბესო, ქილა ერბო. აი, ძალიან მაგარი მუსიკის ავტორი გახდათ ქალბატონი მერი დავითაშვილი და დღეს მას 101 წელი შეუსრულდებოდა. მეგობრებო, აი სწორედ ამიტომაც უნდა უყუროთ ყოველდღიურ ლოტოს გათამაშებას 19:45 წუთზე საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმებზე, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ გაიგებთ რამდენი მოიგეთ, კიდევ ბევრ საინტერესო ამბავს გაიგებთ ყოველდღიურად. დიახ, და დავიწყოთ ზუსტად ამ ფაქტთან დაკავშირებით ჩვენი, რა თქმა უნდა, ყოველ საღამოს რომ გავდივართ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2335 ტირაჟი 109,000 ლარზე მეტი ტირაჟით, ჯეკპოტით და 46,000 ლარს 122 კატეგორია. აბა ვნახოთ რა მოხდება დღეს. 3 2 1, დავიწყეთ. აბა როგორი დამთხვევა იქნება 2335 ტირაჟში, აქ სულ რამოდენიმე წამში გავიგებთ, იმიტომ რომ ლოტოტრონი უკვე გააქტიურდა და პირველი ბურთი ალბათ ახლა უკვე მალე გვესტუმრება ჩვენ. ლოტოტრონ, ჩვენ ველოდებით ოქროს ბურთსაც. 21. 21 არის პირველი ბურთი, რომელიც ჩამოკორდა და დღეს დაიკავა ადგილი 2335 ტირაჟის საბოლოო კომბინაციაში და 21 გვაქვს. ვნახოთ მეორე ბურთი. 15. მეორე ბურთი არის 15. 21-ის გვერდით გვაქვს 15. კი ბატონო, იყოს რატომაც არა, მთავარია თქვენს ბილეთებში იყოს ორივე ბურთი, მესამეც, მეოთხეც და მეხუთეც. მე მინდა რომ ბევრმა თქვენთაგანმა მოიგოს თან ყოველ დღე. მესამე ბურთი გახლავთ ათიანი? კი ბატონი, ათიანიც არის დღევანდელ საბოლოო კომბინაციაში და უკვე სამი ბურთი ცნობილია. იცით რომ ჩვენთან მოგებები იწყება ორი ბურთის გამოცნობიდან და შემდეგ უკვე ზევით ავდივართ. შემდეგი ბურთი არის 28. 28-ც არის დღეს და ოთხი ბურთი უკვე ვიცით და მეოთხე ბურთად 28 ჩამოგვიგორდა. აბა ვნახოთ ბოლოსკენ რა იქნება და რა ბურთი დაასრულებს, ან არა, იმიტომ რომ ოქროს ბურთი არ იყო და 24-მა დაასრულა 2335 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია და გადავიმეოროთ, კი ბატონო, ყველამ ერთად, აბა ჰეი! 21, 15, 10, 28 და 24. 21, 15, 10, 28 და 24 შედეგებს ველოდებით და მანამდე რა თქმა უნდა ჩვენი YouTube არხი, რომელიც გელოდებათ და უნდა გამოიწეროთ აუცილებლად და ლოტო.გ-ზე რაღა ვთქვა, რამდენი ტირაჟია უკვე ჩვენ მასთან ერთად მოვდივართ ყოველ საღამოს და ყოველ საღამოს მას ვახსენებთ. კარგია რომ ვირტუალურ სამყაროში სლოკინი არ არის, თორე ამ დროს დაასლოკინებდა ხოლმე ყოველ დღე ლოტო.გ-ს საიტი, რომელიც აუცილებლად თქვენი მეგობარი უნდა გახდეს. 815 გამარჯვებული დღევანდელ გათამაშებაში, ესეც გავიგეთ, მეხუთე, მეოთხე კატეგორია, მესამეში ოთხმა თქვენთაგანმა იმარჯვა და მესამე კატეგორიის ფონდი შესაბამისად ოთხ ნაწილად გაიყო. ყველა მოგებულს ვულოცავ და მინდა გითხრათ, ხვალ პარასკევია, ორმაგი ლოტოს დროა და აბა თქვენ იცით ხვალამდე.